მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ ამ კალიფმა უნდა დამიყაროს 6-ში. ხო და ნუ ჯერ არც ბუდე გაუკეთებია. ანუ თვითონ აქ მინდა რომ დაყაროს, თივა დააგროვოს და ჩასვა შენკენ ბაჭიები. ესე გაზარდა ერთი წყება თითქმის და მერე გადავსვე. ხო, აბა თქვენი აზრით როდის უნდა გააკეთოს ბუდე? რას ფიქრობთ? ვის რა გამოცდილება გაქვთ? ყველაფერი აქვს თითქმის იმდენი თივა შევყარე რომ უნდა გააკეთოს წესით უკვე და დაწყილიც უნდა ქონეს. ვიცი, ორი კვირით ადრე მაინც აკეთებს. რავი, ჯერჯერობით არაფერი არა, ისეა, ქმუტავს. ერთი ბუდე კი დამიყარა, 6 და კარგად გაიზარდნენ ეს ბაჭიები. უკვე სადღაც თვენახევრების არიან და ის რა ვიცი, აბა, ჯერჯერობით არაფერს არ აკეთებს. იმ დღეს უნდა დაყაროს თუ მერე იმ დღესვე გაიცლის ბუმბულს, არ ვიცი. რა, ძალიან უცნაურია რა. ინდივიდუალურია ყველა. შეიძლება იმ დღესვე დაიწყოს ბუდის გაკეთება, არ ვიცი. აბა ვის რა გამოცდილება გაქვთ კალიფთან მიმართებაში? მე როგორც წინა ვიდეოებში გითხარით, 5 თვეა რაც მყავს და რა ვიცი, ჯერ ამის ხასიათი ვერ გავიგეთ. ზოგადად წყნარი და მშვიდი კეა, მაგრამ არ ვიცი, ალბათ წლები უნდა რომ გაიგოს ადამიანმა. მოკლედ მეგობრებო, თხოვნა გამოიწეროთ არხი, ისევ და ისევ ერთმანეთს გავუზიაროთ გამოცდილება ბოცვებთან დაკავშირებით და ძალიან გამიხარდება თუ ესე შევიკრიბებით მებოცვრეები, ვისაც ყავს, ერთმანეთს გავუზიაროთ აზრი, გამოცდილება და ესე შემდეგ. ყველას გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წლებს რავას დაესარით, წარმატებული წლები ყოფილიყოს თქვენთვის. მადლობთ ყურადღებისთვის.